პირველ რიგში ეხავს ის, რომ არსებობს სიკვდილი, მიუხედავად იმისა, რომ სიცოცხლე მისით შვენობს, როგორც ვაჟა-შაველა ამბობდა, მაინც დამეთანხმებით უსიამოვნო ფაქტია. Და შესაბამისად რაღაც თვალსაჩინოდ გაურკვეველიც კი, იმიტომ რომ არ არსებობს სიკვდილის განცდის გამოცდილება, ამიტომაც ჩვენთვის ბუნდოვანია, როგორც წესი, რა ხდება მაშინ სიკვდილისას, ამიტომ ეს ძალიან ტეხავს. ეხავს ის, რომ ჩვენი ცხოვრება დასაზღვრულია, მათ შორის არა მხოლოდ სიკვდილით, არამედ სხვა ბარიერებით და შესაბამისად ხშირ შემთხვევაში ჩვენი ოცნებები და სურვილები აუსრულებელი რჩება, ჩვენში კვდება და ხშირ შემთხვევაში, როგორც ამბობენ, ხოლმე ქშხამავს და გვაწვავებს. ეხავს ისიც, რომ მიუხედავად აი ამ დასაზღვრულობისა, ადამიანები ძნელად ვაცნობიერებთ ჩვენს ყველაზე მთავარ მისიას, ამ თავისუფლების განცდას და რიგ შემთხვევაში გვაქვს ძალიან ბევრი ტეხავს, ანუ ირგვლივ საზოგადოების მხრიდან თამოყვეული ტეხავს, რა ძალიან გვაფერხებს ხოლმე. ტეხავს ისიც, რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენ პრობლემები გვაქვს განათლების მიმართულებით და კიდევ უფრო ცუდია ისიც, რომ არ ვაცნობიერებთ, ან ვერ ვაცნობიერებთ ამას და გვიჭირს ნაბიჯების გადადგმა. ტეხავს ისიც, რომ სამოქალაქო თვალსაზრისითაც პრობლემები გვაქვს და აქაც უნდა დავუმატოთ ეს ამბავი, რომ ხშირ შემთხვევაში გვიჭირს იმის აღიარება და გათვითცნობიერება, რომ რაღაც გადასაჭრელია, რაღაც გადასაწყვეტია. მე მგონია, რომ წინას ამი ტეხავისგან განსხვავებით ბოლო ორს მოევლება იმის მიხედვით, რომ ჩვენ ძალიან მაგარი ხალხი ვართ და ამ ყველაფერს დავამარცხებს და ეს ორი ტეხავს გამოგვადგენთ.